ავთენტურობის პრობლემები კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და რეაბილიტაციის დროს თემაზე საჯარო ლექცია გაიმართა. ორი დღის განმავლობაში კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და კონსერვაციის საკითხებზე ლექცია ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარეობდა. საუბარი მემკვიდრეობის კონვენციის დაფუძნების ისტორიას ეგლების ფაქტობრივ და ოფიციალურ მდგომარეობას შეეხო. ამასთან საჯარო ლექციის ერთ ნაწილში ავთენტურობის ცნების ჩამოყალიბების ისტორიის განხილვაზეც იყო საუბარი. ლექციას ორგანიზაცია ICOMOS საქართველოს გენერალური მდივნის არქიტექტორი ნატო ცინცაბაძე უცხოვობდა. ეს ახალგაზრდები არიან ის, ვინც ძალიან დაინტერესებულია თემით და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის თემით და მომავალში უნდა შეასრულონ ძალიან მნიშვნელოვანი როლი საზოგადოების გაცნობიერებაში და რაც მთავარია იმაში, რომ ჩაერთონ აქტიურად გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მქონდა საუბარი, რომ აგვეხსნა რაღაცა საფუძვლები კულტურული მემკვიდრეობის დაცვის პრინციპისა. რაც გამოიხატება იმაში, რომ კულტურული მემკვიდრეობის ნამდვილობა არის, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი მისი დაცვის დროს.